რატომ არ ინიშნებიან სამცხე-ჯავახეთში ხელმძღვანელ თანამდებობებზე ადგილობრივები? გარკვეული სახის უნდობლობა არსებობს ჩვენი რაიონის მოსახლეობის მიმართ. როგორ აფასებენ ხელისუფლების გადაწყვეტილებას რეგიონში? ხელისუფლებას მე მინდა მადლობა მოუხადო იმ ბოლიერებისთვის, რასაც ქვია ის, რომ დაინიშნონ უცხო კადრები. არაგონირული იქნებოდა, რომ რომელიმე ადგილობრივი კადრი მაგალითად გუბერნატორის თანამდებობაზე დაეშნათ. დარითი ხსნიანი ფაქტს, რომ საპასუხისმგებლო თანამდებობებზე ვერ მოხვდა ვერც ერთი ადგილობრივი. შპიონიზმი კარგად განვითარებული სქემა. კადრები თბილისიდან ტრადიცია. უფრო ტრადიციას წარმოადგენს. თუ ახალი ხელისუფლების ტენდენცია. ეს ტრადიცია არ არის, ეს სტრატეგია. რას უკავშირებენ სამხარეო მთავარი სამმართველოს ახალ დანიშნული უფროსის პატიმრისთან რომანის გახმაურებას? ეს არის კიდევ ერთი პიროვნული ჩაძირვის აგორებული ტალღა. რას ადარებენ ადგილობრივ თვითმმართველობაში წესწირების გარეშე საჯარო მოხელეთა შერჩევას? პოდიუმზე გავლას უფრო გავს. და რატომ დაიმსახურა კრიტიკა აღნიშნული საკონკურსო კომისიის შემადგენლობამ? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.